Евросабчо Сапарламенто Ассамблеи с Гушиндел Ганцхадебс გამოხმაურებები მოყარობთ მთავრობაში ასევე ოპოზიციაში ხელისუფლების მიერ საპასუხო განცხადებას დღეს უკვე ქართული ოცნებაც გამოეხმაურა. ოპოზიცია მთავრობას ასამბლეის მიმართ არაკორექტულობაში ადანაშაულებს. თავის მხრივ ხელისუფლება კოალიციას მათი განცხადების არასწორ ინტერპრეტაციაში სდებს ბრალს. ასამბლეა საქართველოს ხელისუფლება ოპონენტების დევნის გამო გააკრიტიკა. Евросабчо Сапарламенту Ассамблеи Станемон Ксенеблевис Ганцхадебис Шесахвел Тауробис Пасухс Коалиция Картули Оцнебис Пресс-Пикери Специалур Брифингзе Гамо Эхмаура. Евросабчо Сапарламенту Ассамблеи Смимарт Гамот Кмули Асети Шепасеба Да Миствис Асети Ярнирис Смитзебеба Ром Евросабчо Сапарламенту Ассамблеи Игидеба Да Картули Оцнебас Да Бидзина Иванишлс Нагиди Апс Иги Мы упикроп, а ресурсовая категория из сакет, ресурсовая категория из пралдеба, то первого рикши, а мы сайтешорисо танаме купроба гастемс пасус. Საქართველოს მთავრობის ოფიციალურ ვებგვერდზე გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ საქართველოს მთავრობა კატეგორიულად უარყოფს ბიძინა ივანიშვილის კოალიცია ქართული ოცნების ლობისტების მიერ გავრცელებულ ბრალდებას, რომ ხელისუფლებამ გაყინა ქართული ოცნების ან მასთან დაკავშირებული პოლიტიკური პარტიების საბანკო ანგარიშები. Мартуэль Гунди Картулоцнебас Мтауробис Ганцхадебис Арасор Интерпретация Шиадана Шаулепс. Калбатон Панджики Тукарас Хадротиткус. Сахартов Тауробом Куаром и Евросапчос Моксенеблеби Арен. Лобис Теби, Картулоцнебис Искаре. Казрах Сицруэ Чаймиаде Тараб, да, Сазгодобис. И что мы еще хвани сюда лоба, гидерт хлоби Мевропрум. Моксенеблеби Арен Цгак, Атис Ганцхадеб Кондат. Арасор Информация, Митодебули, Арасрули, Мачурс Пактепши, Кошецтома. Საქართველოს შესახებ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის თანამოხსენებლებმა გუშინ განცხადება გაავრცელეს, რომელშიც გამოხატეს შეშფოთება საქართველოს ხელისუფლების მიერ ოპოზიციური კოალიცია ქართული ოცნების საბანკო ანგარიშების დაყადაღების გამო. Ქართული ოცნების საბანკო ანგარიშების დაყადაღება აფერხებს ოპოზიციური კოალიციის მონაწილეობას საარჩევნო კამპანიაში. ეს შეშფოთებას იწვევს, განსაკუთრებით კი ინფონზე, რომ არსებობს არაერთი ბრალდება სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიკერძოების შესახებ და ასევე სანდო ორგანიზაციების, როგორიცაა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ცნობები, რომელიც კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს ამ საკითხებზე სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებების სამართლიანობას. Сапарламенту Ассамблеис делегация საქართველოს რამდენიმე ხნის წინ წინასაარჩევნო გარემოს შესასწავლად ესტუმრა. Делегаციის წევრებმა შეხვედრები გამართეს მთავრობისა და ოპოზიციის წევრებთან. Აღნიშნული განცხადება ასამბლეის თანამოხსენებლებმა დანიელმა დეპუტატმა მიკაელ აასტრუბიენსენმა და ლატვიელმა დეპუტატმა ბორის სილევიჩმა გუშინ გაავრცელეს.